შეერთებულმა შტატებმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქართველოს მხარდაჭერა რაღაც ახალ დონეზე გადაიყვანოს, ახალ ეტაპზე გადაიყვანოს და ამის უსაფრთხოების საკითხებში. დიახ, და ამის ამ თემაზე და არა მარტო ამ თემაზე, არამედ გადაწყვეტილების ამ ბოლო გადაწყვეტილების შესახებაც ჩვენი სტუმარი, მომდენო სტუმარი იქნება ასევე საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველი ასევე Skype-ში, გიორგი ხატიაშვილი. მოგესალმებით ბატონო გიორგი. გამარჯობათ. ამერიკიდან აუცილებლად უნდა ვთქვათ. დიახ, საიდანაც ალბათ უკეთ ჩანს რა ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში შიგნით. ბატონო გიორგი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თქვენ როგორც საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველმა, ჯერ რომ აღწეროთ ახლა რა მდგომარეობაა სირიაში და როგორია პოზიციები, სანამ ამერიკის ჯარები დატოვებენ სირიას. ანუ ჯერ რა რეალობა გვაქვს, რა სურათი გვაქვს, აი დიდ სურათზე რა ჩანს. და ამერიკის მოქალაქეები თვითონ როგორ არიან განწყობილნი ამ ახალი ამბის მიმართ, იმიტომ რომ ამერიკელებს ხან იზოლაციონიზმი ახასიათებთ, რომ მოდი გამოვიდეთ, ხან პირიქით ამერიკის როლი ზრდას უჭერენ ხარს. ახლა რა მდგომარეობა გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში? დავისხოთ სირიის, ესე იგი თქვათ პოლიტიკური რუკით. სირია მოგეხსენება დღესდღეობით არის დანაწევრებული. სირიის დიდ ნაწილს დღესდღეობით უკვე აკონტროლებს ბაშარ ასადის მთავრობა. შემდეგ მოდიან უკვე ქურთული ძალები, ეგრეთ წოდებული სირიის დემოკრატიული ძალები, რომელიც აკონტროლებენ მდინარე ევფრატის აღმოსავლეთ ნაპირს. პატარა ნაწილი ოკუპირებული აქვს თურქეთის არმიას და ასევე იდლიბის პროვინცია ჯერჯერობით კიდევ დაკავებული აქვს ეგრეთ წოდებულ მიამბოხეებს. ამ ვითარებაში, ესე იგი, დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ის აპირებს 2000 ამერიკელი სამხედრო გამოიყვანოს სირიიდან და პრაქტიკულად, ესე იგი, დაუცველი დატოვოს ეს ქურთული ნაწილები, რომელიც რეჯეპ ერდოღანმა განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა, რომ შეტევას დაიწყებს მათზე. რაც შეეხება ახლა ამერიკელების განწყობას, საერთოდ ახლა ამერიკის მოსახლეობას თუ მაინდამაინც ძალიან დიდი ესეთი პოლიტიკური საკითხი არ არის, რაც თქვათ ისრაელი ან მაინდამაინც არ ინტერესდება საგარეო პოლიტიკური საკითხებით. ახლა რაც მოვისმინე გუშინ, თითქმის ყველა სენატორი წინააღმდეგია, ვისაც საგარეო პოლიტიკაში სიტყვა ეთქმის და ასე ვთქვათ, ესე ისტაბლიშმენტი და ექსპერტები და ყველა წინააღმდეგია, იმიტომ ყველასთვის გაუგებარია ასე უცებ გამოქცევა რა შედეგს მოიტანს. ბატონ გიორგი, აქვე დავამატებ თქვენს წინადადებას, რომ ამერიკის სენატის წევრები, რომლებიც უსაფრთხოების საკითხებზე ესეთ საკმაოდ გავლენიან ფიგურებად მოიაზრებიან, იგივე ჯინშაჰინი, ლინსი გრემი, რუბიო და სხვები, აკრიტიკებენ პრეზიდენტ ტრამპის ამ გადაწყვეტილებას. რა საფრთხეები შეიძლება შექმნას ამერიკას? ისინი თვლიან, რომ ეს არ არის კარგი იდეა და აკრიტიკებენ ტრამპის ამ იდეას. აი თქვენ ორივე პარტიიდან როგორც რესპუბლიკელები, ახალი დემოკრატები, ნუ ისეთი ყვირალო სახელებია, მე რაც ჩამოვთვალე. აი რამდენად გაითვალისწინებს თქვენ როგორ ფიქრობთ პრეზიდენტი მას შესაძლებებს და კრიტიკას? რა თქმა უნდა, არ გაითვალისწინებს ეს კაცი, ამითაა ცნობილი, რომ არავის არ ითვალისწინებს და საერთოდ არ აინტერესებს სხვა რას ფიქრობს. კი ბატონო, ანუ ოპონენტების არგუმენტები ლოგიკურია. ისინი ამბობენ, ხა ტრამპი იძახის, რომ ისლამური სახელმწიფო დამარცხებულია, ჩვენ იქ რაღა გვინდა უნდა გამოვიდეს. ეს ერთ-ერთი ფაქტობრივად მცდარია, იმიტომ არა ისლამური სახელმწიფო დასუსტებულია, არა დამარცხებული არ არის და როგორც ვირუსი, რომის კურნალობა შეწყვეტ, ის დაბრუნდება ასევე იქნება ისლამურ სახელმწიფოსთან. და შემდეგი ჩემთვის უფრო დიდი პრობლემა ის არის, რომ ეს პრაქტიკულად ქურთების გაყიდვა, იმიტომ რომ ამერიკამ შეიარაღა ქურთები, იყო მთავარი ძალა, რომელიც ისლამურ სახელმწიფოს ებრძოდა და დღეს როცა ქურთებმა თითქმის თავის საქმე ბოლომდე მიიყვანეს, ეს არის მათი შეტევება, ერთის მხრივ გამძიმარებული თურქეთი აქვს და მეორის მხრივ ასადი, რომელიც არც ერთი არაპირებს ქურთებს რამე დაუკავს. ამიტომ ეს არის პრაქტიკულად მოკავშირეების ღალატი, რომელიც დაუშვებელი და აძლიერებს ირანს, რუსებს და ხეზბოლას. კიდევ საინტერესო ამ გადაწყვეტილების შედეგად საფრთხე იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ უახლოეს მოკავშირე ისრაელს. ჩვენ ზურაბ მენაღარიშვილთან ერთად საუბრობდით იმ საფრთხეებზე, რომლის წინაშეც შეიძლება აღმოჩნდეს ისრაელი ამ გადაწყვეტილების შემდეგ და ის ერთი მხრივ ფაქტობრივად ბრძოლაში ტოვებს ამერიკის შეერთებული შტატები თავის ერთ-ერთ ყველაზე საიმედო მოკავშირეს რეგიონში ქურთებს, ამავდროულად საფრთხის ქვეშ აყენებს ისრაელს და ალბათ ბუნებრივია, რომ უსაფრთხოების ექსპერტები, ტრამპის კაბინეტის ყოფილი წევრები და სხვები ძალიან ისე აქტიურად აკრიტიკებენ ამ გადაწყვეტილებას და თან ამ ყველაფრის პარალელურად ირანის ფაქტორიც რომ იმოიხილოთ, ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ირანთან ერთი მხრივ ნუკლეარ ბირთვული შეთანხმებიდან გამოვიდა და
კაცრად გააკრიტიკა, მეორე მხრივ აი აქ შეუქმნა გაძლიერების შანსი და ტრამპის პოლიტიკა ამ მიმართულებით მოკავშირეებთან და მტრებთან რაღაცნაირად რო გაგვაგებინოთ რა შეასაკუთრებს. ანუ ამას ვერ აღარ დაიგებს, იმიტომ თვითონ არის მის მაგკაცეს ამბები, მაგრამ რაც შეეხება კი ბატონო, ანუ ამერიკა თუ გავა სირიიდან, ნიშნავს რომ პრაქტიკულად ესე იგი ამერიკას არავინ აღარ კითხავს სირიის მომავალს, სირიის მომავალზე რა გადაწყვეტილება მიიღება. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება ისრაელს არ უნდა აწყობდეს, იმიტომ რომ როგორც გითხარი, ძლიერდება ისრაელის მთავარი მტრები, ირანი და ხესბოლა და ასევე რუსეთი, რომელიც თვითონავის ჩამოგდების შემდეგ საკმაოდ ცივი ურთიერთობები აქვს. მაგრამ როგორც ვთქვით, ახლა ბენიამინ ნეთანიაჰუ ხმისამებრები არ არის, ჩუმათაც კიდევ გააკრიტიკებს, იმიტომ რომ საერთაშორისო გადატანა და რაღაც ესეთი ზედაპირული ნაბიჯებით ვთქვათ ძალიან გაგახარებულია, მაგრამ ტრამპისგან განსხვავებით ნეთანიაჰუ სულელი არ არის, ამიტომ იცის რომ ეს გადაწყვეტილება ისრაელს შეგეთ ვირად დაუდეს, მაგრამ ისრაელი თავის თავს დაიცავს. კი, ერთი მხრივ ბირთვული შეთანხმებიდან გამოსვლა, ესკალაცია ირანთან, ხოლო მეორე მხრივ სირიის ირანისთვის დათმობა არანაირ საერთო პოლიტიკურ თქვათ სტრატეგიაში არ ჯდება, მაგრამ დონალდ ტრამპს არც აქვს სტრატეგია, ეს არის ის რაც გრძნობს, რაც ფიქრობს და რაღაც აზრები აქვს, იმას ახორციელებს საჯარო პოლიტიკაში. შესაბამისად ტრამპისთვის ეს თანმიმდევრულია, ლოგიკურად ეს არ თანმიმდევრულია, მაგრამ ტრამპისთვის ეს თანმიმდევრულია. ბატონ გიორგი, ნუ გასაგებია უკვე თქვენი პოზიცია ტრამპის პოლიტიკასთან მიმართებით, თუმცა მე შეიძლება ძალიან გულუბრყვილო კითხვა გამომივიდეს, მაგრამ აი საინტერესო არის თუ არა საერთოდ სოფლიოში რაიმე ძალა, ვინმე, რამე, რომელიც შეაჩერებს ტრამპს ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ან რაიმე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ანუ ამერიკის კონგრესს აქვს ამერიკის კონსტიტუციით ამერიკის პრეზიდენტზე გაცილებით დიდი უფლებამოსილებები და თუ იქნება, თუმცა არ უსმენს ის არც კონგრესმენებს, არც სენატს. არა, კონგრესს არ მოუსმენს, მაგრამ თუ იქნება კენჭისყრა და კანონს მიიღებენ, ან იურიდიული ძალით აიძულებენ პრეზიდენტს იქ ჯარი დატოვოს, ეს არის ერთადერთი, თქვათ ასევე ლეგალური გამოსავალი ამ სიტუაციიდან. მაგრამ ნახოთ ახლა იმოქმედებს თუ არა ამერიკის კონგრესი. ბატონო გიორგი, მომდევნო თემაზე უნდა გადავიდეთ და ერთ-ერთ ყველაზე სასიყვარულოზე, იმიტომ რომ ამ მოვლენების პარალელურად ჩვენ ზურაბთან ერთად მიმოვიხილეთ საქართველოს მდგომარეობა და ამავდროულად ვახსენეთ ის გადაწყვეტილება, რაც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა მიიღო, ბიპარტიზანული, ანუ ორპარტიული გადაწყვეტილება, როცა რესპუბლიკელებიც და დემოკრატები შეთანხმდნენ საქართველოს მხარდაჭერაზე, მათ შორის საუბარი იყო ხოზორია ტატუნაშვილის სიაზეც და შეიძლება ვთქვათ, რომ უსაფრთხოების სფეროში რაღაცა ახალ ეტაპზე გადავედით ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაში. თქვენ როგორ შეაფასებთ, მაგრამ ერთი მინდა წავიკითხოთ, მაგალითად უშიშროების საბჭოს მდივანმა რაქვიაშვილმა ამ გადაწყვეტილებას კონგრესის და უწოდა მარგველაშვილის მემკვიდრეობა. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ეტაპს ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებში? მე ნამდვილად ვერ გეტყვით ეს მარგველაშვილის მემკვიდრეობა არის თუ არა. თვითონ ეს ამ კანონის მიღება ნამდვილად პოზიტივია, არ მიღებულა, სენატმა უნდა უყაროს კენჭი, მაგრამ ნამდვილად პოზიტიური ნაბიჯია, რომ ამერიკის სახელმწიფო თქვათ სანქციების ქვეშ მოაქცევს ყველა იმ ადამიანს, ვინც გადაკვეთს და დაარღვევს ოკუპაციის კანონს და ასე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვათ წინ მიდის ეს თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებები და ესეც ჩაიწერა იმ კანონში. ნამდვილად მნიშვნელოვანია, ხო, ვისი მემკვიდრეობა და როგორია, ეს ნამდვილად მე არ ვიცი. გასაგებია, მადლობა დიდი ბატონო გიორგი, რაიმე სათქმელი თუ დაგრჩათ, შეგვიძლია მოგცეთ კიდევ რამდენიმე წუთი ამ ყველაფრის შესაჯამებლად, რაზეც დღეს ვისაუბრეთ. Ну, ახლა როგორი თიაც დავიწყე, რომ ეს ნამდვილად არ არის. ჩვენს პრინციპში ამ რეგიონის მეზობლად ვართ და ჩვენთვის არ უნდა იყოს თქვათ სულ ერთი რა მოხდება სირიაში და ის რომ თქვათ ერთადერთი ასეთ ქურთებმა მოახერხეს ეს წლებია იქ შექმნილიყო მეტნაკლებად დემოკრატიული გენდერულ თანასწორობაზე დამყარებული კვაზი სახელმწიფო ავტონომიური წარმონაქმნი, რომელიც საფრთხის წინაშეა, რომ უბრალოდ ესე იგი მიტოვებული იქნას და არც ასადი არაფერს არ დაუთმობს და თურქეთი მithumetes ერდოღანი კბილებს ილესებს, რომ გაანადგუროს ეს თურქული ანკლავი, ეს უდიდესი ტრაგედია იქნება ქურთი ხალხისთვის და ყველა ვიც ასე თქვა მიაჩნია, რომ ქურთებს სახელმწიფო თუ არა ავტონომია მაინც მოგონდეს, რომ მეალსი სახელმწიფო შექმნან. ამიტომ დიდი მადლობა. უპირობო სოლიდარობა ქურთებს. დიდი მადლობა. ხატიაშვილი გიორგი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ბატონ გიორგი და გემშვიდობები.